საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 23 მაისს წმინდა მოციქულ სვიმონ მოშურნე კანანელის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა მოციქული სვიმონ კანანელი კანას გალილეაში ცხოვრობდა. იგი წმინდა იოსებ დამწინდველის შვილი და 12 მოციქულთაგანი იყო. მაცხოვრის პირველი სასწაული წყლის ღვინოდ გადაქცევა სვიმეონის სახლში აღსრულდა. ნადიმის დროს ტრაპეზზე ღვინო შემოაკლდათ. ხოლო წმინდა ღვთისმშობლის თხოვნით მაცხოვარმა წყალი ღვინოდ აქცია. ამ სასწაულით აღფრთოვანებულმა წმინდა სვიმონ კანანელმა მთელი გულით ირწმუნა იესო ქრისტესი, დატოვა ოჯახი და მაცხოვარს გაჰყვა. სულთმოფენობის დღეს მოციქული ლებთან ერთად სვიმეონზე გადმოვიდა სულიწმინდის მადლი. წმინდა მოციქულმა წმინდა ანდრია პირველწოდებულთან ერთად დასავლეთ საქართველოში ქრისტიანობა იქადაგა. როდესაც წმინდა ანდრია პირველწოდებული სკვითების ქვეყანაში გადავიდა, წმინდა სვიმეონი აფხაზეთში დარჩა წარმართების მოსაქცევად. ენგურის ხიდზე წმინდა სვიმონ კანანელის ხსენების დღე და აფხაზეთობა აღინიშნა. აქ შეკრებილმა სასულიერო პირებმა სავეთრებელი პარაკლისი გადაიხადეს და უფალს ქვეყნის გაერთიანება და სიმშვიდე შესთხოვეს. აღსანიშნავია, რომ აფხაზეთიდან დევნილმა სასულიერო და საერო პირებისგან შემდგარმა ჯგუფმა ლოცვით, გალობითა და ხატებით წმინდა სვიმონ კანანელის გზა გაიარა. მსვლელობა ენგურის ხიდთან 19 დღის შემდეგ დასრულდა. როგორც ამბობდნენ, ამ გზის გავლა მსვლელობის მონაწილეებს მშობლიური კუთხის მონატრებს გადააწყვეტინა. მე გადმოსული ვარ აი ენგურის ხიდის ნახევარში ვარ და მამები დასაწყისში დგენდნენ და პარაკლისი დავისწრეს რა და საზღვართან მოსვლა ეს არის მონატრეთა ჩვენი აფხაზეთში ჩვენ დაბადებული ვარ ჩვენს მიწაზე აფხაზეთში საქართველოს ჩვენთვის უკვე აფხაზეთიდან და ჩვენ საყვარელ ძმებთან აფხაზებთან ერთად გვინდა რომ ამ დღეს როცა პატრიარქმა ბრძანა რომ სიმონ კანანელობა აღინიშნოს ერთეულად და ამავდროულად ეს არის აფხაზეთობა აფხაზეთის კუთხე არის ეს და აი აფხაზეთობა გვინდა ჩვენ აფხაზეთთან ერთად აღვნიშნოთ ჩვენ არაფერი არ გვაქვს გასაკუთრებული აფხაზეთზე მოგებული არავინ არ არის არც აფხაზები არც რუსები და არც ქართველები და მტერი არის მოგებული ხოლმე ჩვენ გაუგებრობთ მართლა ძალიან სასიხარულო იყო ჩვენი მოძღვრების მსვლელობა რომელიც გამართა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ცოცხალ კუთხევით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვისაც ის სიგნალი რომელიც აი ამ მსვლელობის აფარგლებში მოდიოდა და რომელიც არის ეგგვარი მესიჯი როგორც ქართველებისთვის ესე აფხაზებისთვის და ეს მესიჯი არის ის რომ მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მცხეთათბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით სასულიერო პირები გზადაგზა ჩერდებოდნენ და ღვთისმსახურებას აღავლენდნენ. როგორც ბიჭვინთის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა მღვდელმა დავით კონჯარიამ სატელეფონო საუბარში განმარტა ბრევლი დიდი სიხარულითა და სიყვარულით ხვდებოდა მათ. ხალხი რა თქმა უნდა აღფრთოვანებული ხდებოდა და გახარებული ხდებოდა და როცა ჩვენ ვეუბნებოდით ადამიანის ჩვენ მოვდივართ პატრიარქის როცა კუთხევი და ამ როცა კუთხევად გადავცემდით ადამიანებს ჩვენ უნდა გენახათ როგორი აღფრთოვანებულები იყვნენ ადამიანები ამ როცა კუთხევის გაგონებით მიღებით და იცით რა თითქოს აი ერთობა შეიკრა ჩვენში აი ხატების მოგზაურობით აღმოსავლეთ დასავლეთში რომ გამოვედით აი რაღაცა ერთიანი გახდა კიდევ ერთხელ საქართველოს. სასულიერო და საერო პირებმა ლოცვითი მსვლელობა 4 მაისს სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრიდან დაიწყეს. საინიციატივო ჯგუფის წევრების განცხადებით, მომავალ წელს მსვლელობა უფრო მასშტაბური იქნება. ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტ დიმიტრის ლოცვა კურთხევით ბათუმში ოჯახში დამზადებული ღვინის მეცხრე ფესტივალი ჩატარდა. ღონისძიებაზე საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან 200-მდე მევენახემ თავისი პროდუქცია წარმოადგინა. საგანგებოდ ფესტივალისთვის შექმნილმა სადეგუსტაციო კომისიამ კი აღმოსავლური და დასავლური თეთრი და წითელი ღვინების კატეგორიაში საუკეთესო სამეულები გამოავლინა. გამარჯვებულების დაჯილდოება შედგა ბათუმის ხელოვნებისა და მუსიკის ცენტრში, სადაც ფესტივალის დასკვნითი
ერთი კონცერტი გაიმართა. ღონისძიებას წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტმა დიმიტრიმ ოჯახში დამზადებული ღვინის ფესტივალის მიზანსა და მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. მღვდელმთავრის განცხადებით, ვაზის კულტურას საქართველოში ოდითგანვე განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა და ამ საგანძურს უნდა გავუფრთხილდეთ. საფრიოში უკვე აღარავინ დაობს იმის თაობაზე, რომ საქართველო არის სამშობლო ღვინის. არავინ დაობს იმის თაობაზე, რომ ღვინო სიტყვა არის წარმოშობილი ქართული სიტყვიდან, მთელ მსოფლიოში გავრცელებული მთავარი და უპირველესი დანიშნულება ამ ღონისძიების ნახვის, რომ ჩვენ ვაძლევთ სულებს, რა თქმა უნდა, ვინც წარმოდგენილია, ვისაც წარმოდგენილი აქვს ნიმუში და ესეთსა და ორასამდე შემოდის წელს ამდენი ფილმურიდან, ჩვენ ვაძლევთ ამ ცხრილის სწორედ ცნობას იმის შესახებ, რომ რას არ მოვლის მისი ღვინო. შეიძლება ადამიანი მთელი ცხოვრება აყენებდეს ღვინოს, მაგრამ არ იცოდეს, რომ მისი ღვინო ამ საკურნებელი არ კიდე საცაბლავია. ეს ალერტი შეიძლება იყოს სამყარო. მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ბოლო ალბათ ათეული წელია ჩვენს ქვეყანაში ძალიან სამძლურად გაუმჯობესა და ეს მდგომარეობა ღვინოსთან მიმართებაში ჩვენ პრიად ვახარებს. და მთელი ამ ღონისძიების, ამ ფესტივალის უპირველესი, მთავრესი დანიშნულება გახდეთ ის, რომ ხელს შევწყოთ ამ ჩვენი უდიდესი კულტურის, ასე ვთქვათ, გაძლიერებას, აღორძინებას, გამტკიცებას. საქართველოს ტექნოლოგიური ინსტიტუტის პროექტის წარდგინება დიღმის სასწავლო საცდელი მეურნეობის ტერიტორიაზე გაიმართა. ღონისძიებაში მონაწილეობა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წევრებმა, მსოფლიოში აღიარებულმა მეცნიერებმა და სხვა მოწვეულმა სტუმრებმა მიიღეს. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, დაწესებულების დაარსების მიზანი ფუნდამენტური და გამოყენებითი სამეცნიერო კვლევითი კომპლექსის შექმნა და სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამების განხორციელებაა. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, საქართველოს ტექნოლოგიური ინსტიტუტი იტალიის, შვეიცარიის, იაპონიისა და ავსტრიის შემდეგ მსოფლიოში სიდიდით მეხუთე იქნება. აღსანიშნავია, რომ საერთაშორისო მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარედ პროფესორი გია დვალია მოწვეული, ტექნოლოგიური ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი კი პროფესორი თეიმურაზ ლომთაძეა. პროექტი საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართულს დაფინანსებით ხორციელდება. ეს იქნება ძალიან კარგი ბაზა საქართველოში მეცნიერებისთვის, ახალგაზრდებისთვის, ვინც ამ სფეროში გადაწყვეტს მუშაობას. იქნება სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამები და იქნება ასევე კვლევითი ინსტიტუტი, რაც ფიქრობთ, რომ საქართველოს თვისობრივად ახალ ეტაპზე გადაიყვანს. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რომ ახალგაზრდებს, ჩვენს მომავალ თაობებს ექნება შესაძლებლობა, თავიანთი ნიჭი, თავიანთი შესაძლებლობები იქნეს გამოყენებული ქვეყნის საკეთილდღეოდ და რა თქმა უნდა მივესალმებით ამ პროექტს. ეს ინიციატივა გარკვეული პერიოდი მუშავდებოდა. მუშავდებოდა სწორედ იმიტომ, რომ უპასუხოს იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს საქართველოში მეცნიერების კუთხით არსებობს. ეს არის ის ინფრასტრუქტურა, ეს არის ის ადგილი, რომელიც უზრუნველყოფს ძალიან მაღალი დონის თანამედროვე კვლევების განხორციელებას, ფუნდამენტური კვლევების, რომელსაც ასევე აქვს თავისი გამოყენებითი მნიშვნელობა. ეს იქნება ადგილი, სადაც შეიძლება იყოს კონცენტრირებული ის წამყვანი ძალა, რომელიც ქვეყანას არსებული მდგომარეობიდან გამოიყვანს და განვითარების გზაზე დააყენებს. მეგაპროექტი ქვია ამ პროექტს, იმიტომაც რომ რამდენიმე მეცნიერებას შეუძლია გამოიყენოს როგორც საექსპერიმენტო ბაზა. ეს იქნება ძალიან დიდი საფუძველი იმისათვის, რომ საქართველოში განვითარდეს, აღორძინდეს ისევ მეცნიერება. ვცდილობთ, რომ დავიბრუნოთ ტრადიციები და ჩვენი მეცნიერება აღორძინოთ. და რა თქმა უნდა, ამ ცენტრს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. რამე თუ კიდევ მეორებ ფიზიკოსებს, მათემატიკოსებს, ქიმიკოსებს, ჯანდაცვის სპეციალისტებს და კიდევ სხვა დამატებით მეცნიერებს ექნებათ საშუალება, რომ მიიღონ უნიკალური საექსპერიმენტო ბაზა. პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, მასშტაბურია და საინტერესოა, როგორც კვლევითი თვალსაზრისით, ასევე განათლებისა და მეცნიერების განვითარების ხელშეწყობის თვალსაზრისით. კონკრეტულად ეს ტერიტორია, რომელიც სპორტული საგანმანათლებლო
სარეკრეაციო ფუნქციის შენარჩუნების თვალსაზრისით ვითარდება, სწორედ შეირჩა იმისათვის, რომ აქ გაკეთებული იყო ეს უნივერსიტეტი და მან მოიბას კიდევ ბევრი სხვა მსგავსი მომიჯნავე დარგები და მიმართულებები, რადგან ეს ტერიტორია განვითარების თვალსაზრისით ასევე საკმაოდ საინტერესოდ იქცევა მომავალში. ვფიქრობ, ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია ორი მიზეზის გამო. პირველი ის, რომ საქართველო ორიენტირებულია მომავალსა და უახლეს ტექნოლოგიებზე. მეორე მიზეზი კი ის არის, რომ საქართველო აფინანსებს საერთაშორისო დონის პროექტებს, რაც ქვეყნის კურსის მაჩვენებელია. ვფიქრობთ, რომ ტექნოლოგიური ინსტიტუტის შექმნის იდეა სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯია. ეს იქნება საფუძველი ტექნოლოგიური მეცნიერებების განვითარებისა და ახალი საერთაშორისო კვლევების დასაწყებად. ჩვენ ვეცდებით ყველა მიმართულები დავეხმაროთ ქართველ კოლეგებს. კულტურფალად ვფიქრობ, რომ ეს ინსტიტუტი სრულიად საქართველოს წარმატება იქნება. წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრია სტუმრა. დავით ბაქრაძე უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლებსა და სტუდენტებს შეხვდა. ღონისძიებაზე უწყების ხელმძღვანელმა სამინისტროს მიერ განხორციელებულ პროექტებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა და დავით ბაქრაძემ სტუდენტების მიერ დასმულ შეკითხვებს სრულად უპასუხა. ღონისძიების დასრულების შემდეგ კი მხარეებს შორის გაფორმდა მემორანდუმი, რომელიც საერთო საინფორმაციო საგანმანათლებლო პროექტების განხორციელებას ითვალისწინებს. ჩვენ მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ისეთ საინტერესო სამიზნე ჯგუფებთან, როგორც არიან პროფესორ მასწავლებლები, როგორც არიან სტუდენტები, ქონდეს აქტიური კომუნიკაცია. ამის ერთ-ერთი ფორმა ყველაზე კარგად აპრობირებული მემორანდუმია, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ამარაგებთ ინტერესიდან გამომდინარე კომპეტენტური მომხსენებლებით უნივერსიტეტს, ასევე ჩვენს სტუდენტებს ვაინტერესებთ სხვადასხვა პროექტებით, რომელსაც ჩვენ საინფორმაციო ცენტრი ახორციელებს. ამას ითვალისწინებს მემორანდუმი. თავად შეხვედრის დროს საუბარი შეეხებოდა ასოცირების შეთანხმებას, ვიზა ლიბერალიზაციას, მოლოდინებს ამ გზიდან და იმ სარგებელს, რომელიც საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის მოაქვს ამ პროცესს. დღეს ბატონ დავით ბაქრაძესთან მოაწერეთ ხელი მემორანდუმს ევროინტეგრაციის სამინისტროსა და საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტს შორის. ეს მემორანდუმი ითვალისწინებს იმას, რომ ჩვენი სტუდენტები აქტიურად ჩაერთვებიან პრაქტიკაზე ამ სამინისტროსთან მიმართებაში და ამავე დროს ეს მემორანდუმი ადასტურებს იმასაც, რომ ჩვენი უნივერსიტეტი გამოხატავს ქართველი ხალხის იმ მისწრაფებას, რომელიც დაკავშირებულია ქვეყნის ევროპულ კურსთან. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების მიერ შექმნილი ფილმის წარდგინება აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში შედგა. ნაშენებითა უზომოთა, ასე ეწოდა დოკუმენტურ მასალას, რომელიც ციხე-ქალაქ უჯარმის პოლიტიკურ და სულიერ მნიშვნელობას გადმოსცემს. თამარ თაგვაძისა და ირაკლი რობაქიძის მიერ მომზადებულ ფილმში უჯარმის დღევანდელი მდგომარეობაც არის ასახული. ფილმი საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებისა და აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტის ფარგლებში მომზადდა. ფილმის ტელეპრემიერა 4 შაბათს 25 მაისს 21 საათსა და 30 წუთზე შედგება. ფილმში მეგზური არის აკადემიკოსი დავით მუსხელიშვილი. უახლოეს მომავალში ჩვენ უჯარმასთან დაკავშირებით კიდევ ერთ პროექტს მოვამზადებთ. მასში ჩაერთვებიან სტუდენტები სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლებიდან, რომლებსაც აუცილებლად შემოუერთდებიან ამ უნივერსიტეტის, აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის სტუდენტები. მონაწილეობას მიიღებენ ისტორიკოსები, ხელოვნებათმცოდნეები და მეგზური კვლავ ბატონი დავით მუსხელიშვილი იქნება. აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი და საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება დიდი ხანია უკვე თანამშრომლობს. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ ჩართული ვართ არაერთ პროექტში ტელევიზიასთან ერთად. ამ პროექტის პრეზენტაციაც გამართა აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტში, რომელსაც ჩართული იყვნენ ჩვენი სტუდენტები დიდი სიამოვნებით დაესწრნენ მათ. იმედი გვაქვს, რომ არაერთი პროექტი გამართება ეს ერთობლივი თანამშრომლობით და ჩვენი უნივერსიტეტი მუდამ მზად იქნება ჩაერთოს ისეთ საინტერესო პროექტებში, როგორიც ეს პროექტი გახლდათ.
Վարձիս իստորիուլ արկիտեկտորուլ մուզեում նակրձալշի մերվես արդաչորիսո ստուդենտուրի կոնպերենցիա գայիխսնա։ Շախոտրազեմ Սոպլիոս ծամխանի ունիվերսիտետաբիս արկեոլոգեպմա կարտուել կոլեգեպտաներթատ գրակլիանիս Սայրտաշորիսո կոնպերենցիաս ատարևս, ես արիս ստուդենտ արկեոլոգթա ինդիվիդուալուրի գամոկոլևիս շեսապասեբելի կոնպերենցիա, ռոմելշից տրադիցի ուլատ մոնած իլեով են Եվրոպիսա դա ամերիկի Սավուկեցո ունիվերստետից արմամատ գենլեպի, միշեմ իլիա դավասախելո ոգսպորդիս ունիվերստետի, պենսիլվանիս, էդինբուրգիս, ինսբրուկիս, բոլոնիիս դա ասե շեմդեք, շելի Պիլիսիս Սախմցիպո ունիվերսիտեչի Սայրտաշորիսո կոնպերենցիա, Սամրտալի դա իդեոլոգիա գայիխսնա։ Սամրտլիս թեորի ուլի պրոբլեմեն բիտնա ինտարեսաբուլ մամգուլավ արեպմա Սխոտեսխոսախիս մողսենեպը բիծայիքիտխես Մոխարուլի վարդրում մաս ինձ լոպտամ գոնիս ձիրեպաս, ես կախլավտ թինատինց էրետքի Սախմցիպոսա դա Սամարդկիս ինստիտուտիսա դա եսպանիչի արսեպուլի Սամարդկի սոցիոլոգիիս Սայրտաշորիսո ինստիտուտիս Հոնիսիևազը գանխինգուլի իկնեբա Սամարդկիս պիլոսոպիիս, սոցիոլոգիիս դա թեորիիս միշունլովանի սակիտխեբի, ութիտք միս ուելա մոմխսենեբելի գախլատուցխոյթիս կվեղնիտյան, դա ես ունեբրիվ Ոստցապջոտ հակվեղնեպիստույս էրդերդի ձիրիտադի սակիտխի Սամրդլիս ռոլիս կանսազգուրաղա։ Սաջիրուաս ուստատգանի սազգուրոս թուրուգուր ունդահայիկոս մխարի ինստիտուտը բիտը Սամրդլբրիվի սիստեմա։ Կանատրեպիս Սախմցիպո ուծղաբիս արմումատգեն լեպիս Սակարդվոլոս սխատեսխար էգիոնեպշի պետակոգեպտան շախվատրեպս կանակրծով են։ Ամջերաց ամուշահով շախվետրա սենագից աբաշիսադա խոբիս մունիցիպալիտատեպիս Հոգոր դային երգս խատոսխա պրոյեկտ էպի, չույն իմ խրիտանած մաց մի եղես ինպորմացիա, իմ սիախլեպցան դակավշուրեպիտ, ռոմելից մոմովալից զիտանի գեկմեպա, ծլայվան դելից էլի ասեղ է գախլած, սկորլեպի սամեորոսար Մայց վիզուալուրը, ռոցատ ուրդիրտ կավշիրի գոտ, պիրիսպիր խուտեպիտ Սամինստրոս առում մատգեն լեպս, մատգան մոտիս ինպորմացի էպի, չու ենց ուսվամ, չու են կիտխոս, չու են տկեղս, չու են ծուխս, չու են զիմեդեպս գամմողտքո Հուստավիս ադամ արնեուլիս մունիցիպալիտետեպշի ծխովլթը կադասարեկի տրասիս բիո ուսապտխոյապիս պունկտեպի ամոք մետտա։ Սպեցիալ ուրադ մոցխոպիլ տերիտորիազը կանդավսեբուլիա բիրուտխույս սատիզ ինպեկցիո կասամանի Աղնիշտում պրոցեսկի սուրսատի սերոմնուլի սա ագենտոս վետերինար է բիզետամ խետուալով են։ Հոգործ մուգեղսեն է պատ կազապուսը դա շեմոտքում ազէ, խտեպացխույս գադարիկվա, զամթերիս սածորը բիտան, զապխույս
ორი ესეთი პუნქტი, ბიოუსაფრთხოების პუნქტი, რომელიც აშენდება შეზღუდულ საერთაშორისო ორგანიზაციას მერფის კონფი, ხოლო რაც შეეხება დანარჩენ 6 პუნქტს, ანუ სრულად იქნება 8 პუნქტი, უკვე სახელმწიფო აშენებს და პრაქტიკულად ყველა ის ღონისძიება, რომელიც განხორციელდება ამ პუნქტებზე, იქნება უფასო ფერმერებისთვის.